ჩვენ გსურს საქართველოს თავისი უნიკალური კულტურითა და ტრადიციებით ჩვენი ოჯახის ევროკავშირის ნაწილი გახდეს. დარჩით ევროკავშირის გზაზე და დარწმუნებული ხავით ჩვენ ამ გზაზე თქვენ გვერდით ვართ. ამის შესახებ აღნიშნულია განცხადებაში, რომელსაც საქართველოს ევროკავშირის ელჩი პაველ ჰერჩინსკი ევროპის დღესთან დაკავშირებით აფრთხილებს. მისივე თქმით, საქართველო პირველად აღნიშნავს ამ დღეს ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსით, რაც ისტორიული მოვლენაა საერთო ევროპულ გზაზე. Today is Europe Day. დღეს ევროპის დღეა. ყოველწლიურად სწორედ ამ დღეს ჩვენ ვფიქრობთ იმ გზაზე, რომელიც მშვიდობისა და თანამშრომლობის ხედვით დაიწყო და 27 ქვეყნის ყველაზე წარმატებულ და აყვავებულ კავშირში გადაიზარდა. საქართველო პირველად აღნიშნავს ამ დღეს ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსით. ეს მართლაც ისტორიული მოვლენაა ჩვენს საერთო ევროპულ გზაზე. საქართველოსთვის მიზანია ევროკავშირის სრულუფლებიანი წევრი გახდეს, ისარგებლოს წევრობის ყველა პრივილეგიით და ასევე იკისროს ამ წევრობიდან გამომდინარე ყველა პასუხისმგებლობა. ამისთვის საქართველომ ევროკავშირის ღირებულებების ძლიერი ერთგულება უნდა გამოავლინოს და საჭირო რეფორმები განახორციელოს. წლის ბოლოს ევროკავშირი გადაწყვეტს, გადადგამს თუ არა საქართველოს შემდეგ ნაბიჯს მისი წევრობისკენ. ეს შესაძლებლობა არსებობს სწორედ ახლა, არ გაუშვათ ის ხელიდან. ჩვენი კავშირის კარი საბოლოოდ ფართო დღიაა. გელოდებით. ჩვენ გსურს, რომ საქართველო თავისი უნიკალური კულტურითა და ტრადიციებით ჩვენი ოჯახის ევროკავშირის ნაწილი გახდეს. დარჩით ევროკავშირის გზაზე და დარწმუნებული იყავით, რომ ჩვენ ამ გზაზე თქვენს გვერდით ვართ. ასე რომ მოდი აღვნიშნოთ ევროპის დღე და საქართველო ევროკავშირის წევრობას ხელი ხელჩაკიდებულებმა მიუახლოოთ.